ჭყონდიდის მიტროპოლიტი მეუფე პეტრე საპატრიარქოს ტელევიზიის დირექტორობიდან გაათავისუფლეს. მას სინოდის ხდომა პირველმა დატოვა და ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ აქტიურობის გამო უსაყვედურეს. მისი აზრით, არსებული პრობლემების ფონზე მისი საკითხის განხილვა უადგილო იყო. ვრცელდება ინფორმაცია, რომ სინოდის ხდომაზე განიხილეს ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე დაკავებული დეკანოს გიორგი მამალაძისთვის მღვდლობის უფლების ჩამორთმევის საკითხიც. თუმცა აღნიშნულ საკითხზე საპატრიარქოში ამ დრომდე ოფიციალური კომენტარი არ გაკეთებულა. გამოთავისუფლეს ტელევიზიის დირექტორის ამბავი. როგორც სულ ამბობ, მირჩევნია დავისაჯო სიმართლისათვის, ვიდრე თქვენით გავმართლდება. ვაპირებდი ამის გადარჩენისათვის ბრძოლას. საქართველოს კეთილდღეობისათვის. პასუხისმგებლობა მაგისტრია, რაც არ ძალთავარი ერისა და ეკლესიის წინაშე ვემსახურო ჭეშმარიტებას. არაფერი არ შეცვლა აქნე გამო. გისაყვედურეს თქვენი აქტიურობის გამო, რომელიც ამ დღეებში გამოკვეთილი იყო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. გითხრეს, რომ აღარ უნდა იყოს. მე ვფიქრობ, რომ ეს მიკერძოებული იყო სამართალი და მიმაჩნია, რომ ამ არსებულ პრობლემებში ჩემი საკითხის დახენება არ იყო მთავარი პრობლემა.